მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა ასე თემაზე. რა უნდა შეცვალოთ თქვენ ცხოვრებაში? რა უნდა შეცვალოთ? რას ითხოვს, რას ხედავს სამყარო, რას ხედავს თქვენ ცხოვრებაში, რასთან მიმართებაში უნდა შეიცვალოთ და როგორ? როგორ უნდა შეცვალოთ თქვენი კურსი? Да рами мартулеби даба внахот. Да рами мартулебит. А, эсе иги, როგორ უნდა შეცვალოთ თქვენი კურსი, თქვენი ცხოვრება? Როგორ ხედავთ თქვენ? Дарчит ვიდეოს ბოლომდე. ვიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს რჩევა ტაროსგან და თქვენ თვალწინ იშლება ოშოძენ ტარო. თქვენ ხომ იცით როგორი შინაარსისაც არის ეს დასტა, როგორი გამრიგებლური, როგორი ღრმად ფსიქოლოგიური. აბა ვნახოთ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ და გამოგადგებათ ეს ინფორმაცია. შეიძლება პირდაპირ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. Ра უნდა გადად, როგორი ნავიჯები უნდა გადადგათ? როგორ მოსწონს სამყაროს, არა უფრო სწორად, როგორი რა კურსი გაქვთ არჩეული, რა კურსით მიდიხართ თქვენ და სადამდე მიგიყვანთ აი ეს თქვენი კურსი, თქვენი გზა. ნახოთ. როგორ ხედავთ? ой, ორი ადგილია მოვიდა, ნახეთ. ნახეთ ორივე როგორია? ტარომ როგორც ეთყობა დაიჭირა ესეთი ადამიანის ინფორმაცია და ეს თქვენ მიყურებთ ახლა ალბათ, რომელიც გაურკვევლობაშია. ორივე არის გაურკვევლობაში ყოფნა, ხო? ეს არის ადამიანი, რომელიც არც ისეთი გამოცდილი არ არის, არც ისეთი კი არა, საერთოდ არ არის გამოცდილი და მას რაღაცა ბარიერები აქვს ცხოვრებაში. ხედავს ამ ბარიერების მიღმა, რომ სხვები მშვენივრად არიან, მაგრამ მას რაღაც არ ეხსნება გზა. რაღაცა შებორკილობა, რაღაცა დაბრკოლებებია. და ნახეთ ეს თქვენი მდგომარეობა. გინდათ რომ თავი დააღწიოთ აი ამ რაღაცას, აი ამ დაბრკოლებებს, ამ სიმძიმეს გესმით? სულიერი სიმძიმე ჩანს აქ. აბა ნახოთ, შევხედოთ. აშკარად თქვენი გზა არ არის ეს, არ არის. რა მოგიტანათ ამ გზამ? რა მოგიტანათ? ამ გზამ მოგიტანათ ცრემლი. შეხვედრა სიტუაციასთან, შეიძლება ადამიანთან და აი ამ სიტუაციამ მოგიტანათ ცრემლი. ეს არის მერვე არკანი, რომელიც ნიშნავს, რომ ცხოვრებაში თქვენ შეხვდით, შეეჩეხეთ რაღაც ისეთ უკმაყოფილებას, რაღაც ისეთ ცრემლიან ისტორიას და ეს უკვე წარსულშია, მინდა გითხრათ, ეს უკვე წარსულშია. ვინაიდან ნახეთ აი როგორც ცრემლი, ცრემლი გამოდის და მიდის, აი ისია ესეც, რაღაცა მოვლენა მოხდა და გაიარა. და აბა ვნახოთ ეხლა როგორ ხედავთ თქვენ, ეხლა თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი ციკლი და ეს ციკლი არის, ეს არის ბედნიერების მომტანი და იცით რა, თითქოს ცნობია თქვენ, თქვენ გრძნობთ რომ აი ეს ბედნიერება მოდის უახლოესი დღეებიდან, გრძნობთ ამას. რაღაცა მინიშნებები, რაღაცა ნიშნებია, რაღაცა თითქოს ინტუიციურად გრძნობთ რომ აი უკვე თქვენ ცხოვრებაში დადგა ის მომენტი, როცა თქვენ უნდა დაიძახოთ ვაშა, როცა თქვენ უნდა დაიძახოთ გამარჯვების რაღაცა ისეთი შეძახილები უნდა გქონდეთ, გესმით? თქვენ იმსახურებთ ამას. აბა ვნახოთ, რა მოდის თქვენ ცხოვრებაში უახლოეს დღეებში. ესე იგი, სადამდე მიგიყვანათ აი ამ თქვენმა გზამ? აბა ვნახოთ, ეს რა არის? მართალია თქვენ გზნობთ თავს ძალიან გამოფიტულად, იმიტომ რომ თქვენი რაც გადაგხდათ თავს, რაღაცნაირად აისახა თქვენს ქვეცნობიერზე, თქვენს ემოციებზე, თქვენს ნერვულ სისტემაზე. ეს ასე ადვილად არ გადის, დრო ყველაფრის მკურნალია და თქვენზეა ბევრი რამე დამოკიდებული. ნუღარ გამოეკიდებით ამ თქვენს მტკივნეულ წარსულს, გავუშვით წარსულში და ძალიან თამამად გადადგით ნაბიჯები. შემდეგ ნახეთ თქვენ ახდენთ რაღაცების გადაფასებას, იცით?
ნახოთ გადა არ მოგწონს თქვენი, არ მოგწონთ თქვენი გადადგმული ნაბიჯები, არ ხართ კმაყოფილი. არ ხართ. რომ დაბრუნდეს დრო უკან, ხო? თქვენ ალბათ ბევრ რამეს შეცვლიდით, დიდი სიამოვნებით. მაგრამ მოდით იცით რა არის? უფრო უკეთეს ვარიანტს გეტყვით, ვიდრე უკან დაბრუნება არის. წინ იყურეთ და წარსულის გამოცდილებები გამოიყენეთ. ეს არ ჯობია? ეს ჯობია ნამდვილად. წინ იყურეთ და თან გამოცდილებები გამოიყენეთ. თქვენ ამ გამოცდილებებით უფრო სწორ ნაბიჯებს გადადგამთ და თქვენს ხელში არ არის მომავალი. თქვენს ხელში. ვიდრე წარსული გადაასწოროთ და ხელახლა გაიაროთ. მე მგონი ჯობია რომ ამ ეს გამოცდილებები გამოიყენოთ და აი ესე შექმნათ თქვენი მომავალი ახლო დღეები და ახლო მომავალი თქვენი. აბა ნახოთ როგორ რა მოგერით, რა მოდის თქვენკენ ცხოვრებაში, რა მოდის. აი ნახეთ, შეხედეთ რა მოდის თქვენთან ცხოვრებაში, შეხედეთ. სიხარული, სილაღე, ბედნიერება. ბედნიერება, ეს არის ცეცხლის რაინდი, ღვთის მადლი, მთლიანად მადლშია გახვეული. როგორი ენერგეტიკა, ნახეთ, წითელი ენერგია. წითელი, ეს არის პირველი ენერგეტიკული არხი, როცა ადამიანს აი სიცოცხლის უნარი აქვს, როცა ადამიანს თავის გატანის უნარი აქვს, რწმენა აქვს მას, ღვთის რწმენა და შესაძლებლობები, სხვადასხვა ბერკეტები, რომ გამოიყენოს აი ეს სხვადასხვა საშუალებები და გაიტანოს თავი აი ამ ცხოვრებაში. გარდა ამისა, სამყაროც გიწყობთ ხელს. ხო, შემდეგ ნახეთ. როგორ სიბრძნე. სიბრძნე. თქვენ ესე იგი თქვენ ხართ ძალიან გამდიდრებული აი ამ თქვენი წარსულით, თქვენი ცხოვრებით. ბევრს გაუვლიათ, თქვათ, ცუდი რამეები, მაგრამ მათ არ შეუძლიათ რაღაცა გამოიტანონ, იცით? ისინი ზედაპირულად უყურებენ აი ამ დაბრკოლებებს, ამ ტკივილიან წარსულს და არ შეუძლიათ დაფიქრება, არ შეუძლიათ აი ამ რაღაც სიკეთის გამოტანა, აი ამ კი განსაცდელებიდან გესმით, მაგრამ თქვენ სხვანაირი ადამიანი ხართ, თქვენ აზროვნებთ. ადამიანი მოაზროვნე ორგანიზმია. ის არის განვითარებადი ორგანიზმი. ჩვენ სულ ვითარდებით, სულ ეს ჩვენი მოთხოვნილება, რომ სულ უნდა ვითარდებოდეთ. შემდეგ აბა ნახოთ მომავლიდან. ესე იგი თქვენი კურსი გასაგებია როგორ ხედავს. ნახეთ თქვენი დიდი სურვილია რომ თქვენ მიაღწიოთ, იცით რა, ეს არის გულის არხი, გულის ჩაკრა, ენერგეტიკული არხი და თქვენ გინდათ სიყვარული. გესმით? თქვენ გინდათ სიყვარული, თითქოს გწურიათ სიყვარული, გწურიათ. რაღაც ფიზიკური კი არა და სულიერ მარტოობას განიცდით, იცით? სულიერ მარტოობას და თქვენ გინდათ რომ აღარ იყოთ მარტო, რომ ეს სულიერი სიმარტოვე შეგივსოთ თქვენმა საყვარელმა ადამიანმა, რომელიც აბა ნახოთ როგორ ხედავს სამყარო, გამოჩნდება თუ არა და პერსპექტივა არის თუ არა. აი ნახეთ, შეხედეთ ადამიანი, რომელიც მომავლიდან ჩანს, უბრალოდ ეს თქვენ ხართ. თქვენ ხართ კმაყოფილი აი ამ თქვენს ცხოვრებაში, გესმით? დადგება დრო, როცა ინდა იანი ენერგიები და ჰარმონიულად, ჰარმონიული გახდება თქვენს ცხოვრებაში, თქვენი ბედნიერება ჩანს, სიუხვე ჩანს, სიყვარულის პიკი ჩანს, სიყვარულში იმყოფებით მოკლედ და კონკრეტულად და თქვენი კმაყოფილება. მაგრამ ამავე დროს არ გავიწყდებათ, რომ ეს არის ღვთის მადლი. თქვენ არ გავიწყდებათ, რომ მადლობა უნდა, მადლიერება უნდა გამოხატოთ, აი ეს არის ამ არკანის ღირსება. ადამიანი, რომელიც ცხოვრობს მიძიერი ცხოვრებით, მაგრამ თან არავიწყდება სამყარო, სამყაროს მადლი და არავიწყდება, რომ მადლი, ეს მადლიერება აუცილებელია სამყაროსთვის, რომ უნდა გამოთქვათ მადლიერება. 10 თეთრიც რომ იპოვოთ ქუჩაში, იმისთვისაც მადლიერება უნდა წარმოთქვათ სამყაროს წინაშე, რომ უფრო მეტი მადლი წამოვიდეს მისგან. სამყარო ასმაგად დაგიფასებთ მადლიერების გამოხატულებას. ეს არ უნდა იყოს მარტო სიტყვები, ეს უნდა იყოს გულიდან წამოსული მადლიერება.
ნახეთ თქვენი დიდი წარმატება, თქვენი დიდი სიხარული. სიხარული, მაგრამ ეხლა ვინც ხშირად მიყურებს, მათ მეიციან, რასაც ნიშნავს ეს არკანი. ეს არის მოვარდნილი წარმატება. მოვარდნილი წარმატება, რომელიც არის თაობრუ დამხვევი. წარმატების დახვედრა კი ბატონო ყველამ ვიცით, მაგრამ წარმატების შენარჩუნება არანაკლებ რთულია. ხო? რთულია წარმატების შენარჩუნება, ამიტომ თქვენ მიგანიშნებთ ტარო, რომ იყოთ ფრთხილად, როგორც მოფრინდება, ისე არ მისცეთ საშუალება წარმატებას, რომ გაფრინდეს, ხო? შეინარჩუნეთ, აბა როგორ უნდა მოიქცეთ, რას კარნახობთ და მომავლის გზა. მომავლის გზა, რას კარნახობთ, აი ეს გზა, როგორი გზა არის? სიმწიფე. სიმწიფე, ტკბილი მომავალი, ტკბილი და როგორ იცით, თან ფიქრიანი, თან ბედნიერი, თან დაბრძენებული. თან დაბრძენებული. ნახეთ, მე-11 არკანი ამოვიდა. ახალი ციკლი, თქვენი ცხოვრების ახალი ციკლი, რაღაც დიდ ბედნიერებასთან არის დაკავშირებული. თქვენი სილაღე ყველაფერს აჭარბებს. პირდაპირ გაცისკროვნებული ხართ, აი ძალიან ძალიან დიდ სიხარულში იმყოფებით, ძალიან დიდ სიხარულში. და ვნახოთ აბა გზა, რომელსაც მომავალიქ თავაზობთ. გზა, რომელსაც მომავალიქ თავაზობთ. არც განკვირვებია ეხლა ეს არკანი, რომ ამოვიდა. ეს არის კარმული არკანი, რომელიც თან გაფრთხილებთ. თქვენს დიდ წარმატებასთან და დიდი ბედნიერების შემოსვლასთან დაკავშირებით, კარმული არკანის გაფრთხილებთ, რომ თავი არ დაკარგოთ. გესმით, აი ამ ბედნიერებაში თავი არ დაკარგოთ და წონასწორობა დაიკავეთ, წონასწორობა. ნახეთ, როგორ სიუხვეში იმყოფებით, ხედავთ, როგორი სიუხვეა. ღვთის მადლი, სამყაროს მადლი, სამყაროს საჩუქარი აუცილებლად თქვენგან მოითხოვს სამყარო, რომ გასცეთ. რაღაცა ქველმოქმედება უნდა გამოი ქველმოქმედება უნდა ჩაატაროთ, თუ როგორ თქვა. ხო, ქველმოქმედი უნდა გახდეთ. ითხოვს სამყარო და უშო ძენტარო კარნახობთ ამას. ქველმოქმედი უნდა იყოთ. ფლორაზე, ფაუნაზე იზრუნეთ, ადამიანებზე, ცუგებზე, თუნდაც ქუჩის ცუგებზე, ქუჩის ფისოებზე იზრუნეთ. იმიტომ რომ აქ ჩანს დიდი მადლი შემოდის თქვენ ცხოვრებაში და ამის პარალელურად თქვენ უნდა გასცეთ, გესმით, სიკეთის სახით. დააპოროთ გაჭირვებული ადამიანები. თქვენი შემოსავლიდან 1/10 გაეცით და როცა აი დააპირებთ ამ გაცემას, ხო, აი ამ თანხის თუ რაღაც საჩუქარია თუ რაც არის, ხო, თან იმწუთში წარმოთქვით, რომ მე ჩემი ვალი დავუბრუნე სამყაროს, რაღაც აი ესეთი, ჩემი ვალი დაბრუნებულია, რომ უბრალოდ შეგერკოთ აი ეს წარმატება, ის ბედნიერება, რაც თქვენ გელოდებათ მომავლიდან. აი ესეთი იყო ეს გაშლა, საჯარო გაშლა, ოშო ძენტაროს გაშლა ასეთ თემაზე. როგორ ხედავს თქვენს გზას სამყარო, რა გზით მიდიხართ, როგორ ხედავს ამ გზას, სადამდე მიყავხართ ამ გზას და წყალქვეშა დინებები რასთან უნდა იყოთ ფრთხილად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. შეგახსენეთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის. ვიდეოს ქვემოთაც წერია და მეც გეტყვით. ჩემი ტელეფონის ნომერია 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო, ოშო ძენტარო ან ჩვეულებრივი ტარო. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს, თქვენსავე შეკითხვებზე. ინდივიდუალურად, რაც გაინტერესებთ. როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, ამაზე ყველაფერზე გიქნებათ პასუხი ტაროდან. მინდა გიცურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.